რომ უფრო მოგესალმებით ძვირფასო ქართველებო, ეხლა მე ვიმყოფები ატოჩი. როგორც იცით, სულ რაღაც ორი დღე მქონდა ორგანიზებისთვის, იმისთვის, რომ შევკრებილიყავით აქ გულშემატკივრები, რომლებიც ქართველ ბორჯღალოსნებს, მორაგბეებს გულშემატკივრობენ. ეს არის უმნიშვნელოვანესი პრეცედენტი საქართველოსთვის და ჩვენი საზოგადოებისთვის, ეს არის უმნიშვნელოვანესი მაგალითი ჩვენი საზოგადოებისთვის, როდესაც ადამიანებმა გამოიჩინეს ნება, ეს არის მოქალაქეების ნება და საკუთარი გადაწყვეტილებით აი აქ ჩამოვედით და ეხლა უამრავი ადამიანი სოფელი ატოციდან გულშემატკივრობს ქართულ რაგბის. მოკლედ ეხლა მე გადავინაცვლებ ხალხს და განახებთ რამდენი ადამიანი ვართ აქ. აი ჩვენს უკან ეხლა თქვენ ხედავთ ხალხს, აი სწრაფად თამაში შეყვანას. ხედეთ. აი ამაზე დიდი სიამაყე საქართველოს მგონი დიდი ხანია არ ქონია, იმიტომ რომ ეს არ გაუკეთებია არც პოლიტიკოსებს, ეს არ გაუკეთებია არც ორგანიზაციებს, ეს გააკეთეს მოქალაქეებმა და სწორედ მოქალაქეების აქტივობა არის უმნიშვნელოვანესი მაშინ, როდესაც დიდ ტკივილს ეხება საქმე, რასაც საქართველოს და ჩვენი ტერიტორიების ოკუპაცია ქვია. ითამაშა ლობჯანიძემ.